ფაქტიურ ნაწილა გაწოდებული ჰიგსის ბოზონი აღმოჩენილია და მასში დიდი წვლილი ქართველმა მეცნიერებმა შეიტანეს. შვეიცარიისა და საფრანგეთის საზღვართან მსოფლიოში უდიდეს ლაბორატორიაში უნიკალური აღმოჩენა გაკეთდა. ჰიგსის ბოზონი ერთადერთი ელემენტია, რომელმაც სამყაროს შექმნის თეორია უნდა გაშიფროს. ბოზონის არსებობა პიტერ ჰიგსმა ნახევარი საუკუნის წინ იწინას წარმეთქვალა. მისი თქმით, სამყაროში არსებობს ველი, რომელმაც მასების წარმოშობის საიდუმლო უნდა ამოხსნას. ჩვენ უნდა გავიგოთ, რა არის ფიზიკის სტანდარტული მოდელის უკან, რომელსაც ჩვენი ვარაუდით საინტერესო კავშირი აქვს კოსმოსთან და შავხვრელებთან. ნაწილაკის აღმოჩენას მეცნიერები გიგანტურ ადრონულ კოლაიდერში ცდილობდნენ, რომლის აშენება 8 მილიარდ ევრომდე დაჯდა. ჰიგსის ბოზონის აღმოჩენის სამუშაოებში ქართველი მეცნიერებიც მონაწილეობდნენ, მათ შორისაა მიუნხენისა და ნიუ-იორკის პროფესორი, მაქს პლანკის ინსტიტუტის დირექტორი და ცერნის მუდმივი წევრი გია დვალი. ეს ჰიგსი არის დამამთავრებელი რგოლი, რასაც ჩვენ ვუძახით ეგრეთ წოდებულ სტანდარტულ მოდელს. ანუ ეს არის ის თეორია, რომელიც ასე ვთქვათ განაგებს ელემენტარული ნაწილაკების სამყაროს. მეცნიერი ჯუმბერ ლომინაძე კოლეგების მუშაობასა და აღმოჩენას თვალს თბილისიდან ადევნებდა. გვიხსნის, რომ ჰიგსის ბოზონი მნიშვნელოვნად შეცვლის სამყაროს მოწყობაზე დღემდე არსებულ შეხედულებას. ელექტრონს მასა არ ქონდეს, არ იქნებოდა მოლეკულა, არ იქნებოდა ატომი, არ ვიქნებოდი ჩვენ. ჩვენ ხო ნაწილაკებისგან შევდგებით, ხომ? ამიტომ ეს არის უდიდესი ფუნდამენტური, რა ქვია, საკითხი. ჰიგსის ნაწილაკი რო არ აღმოეჩინათ, ცნობილი იყო, რომ მაშინ სტანდარტული მოდელი არ არსებობს და მაშინ სამყარო სხვანაირად უნდა შევისწავლოს. მეცნიერების თქმით, ამ აღმოჩენამ სამყაროს შექმნის ისტორია უნდა შეცვალოს და ახალი სამეცნიერო ეპოქის დასაწყისად იქცეს.